ბედუკაძე ჩხარტიშვილთან დაკავშირებით, რომელზეც ბუნებრივი ასევე მინდოდა დამესვა თქვენთვის კითხვა. თქვენ სავარაუდოდ უყურეთ ამ სიუჟეტს, მაყურებელს კიდევ რომ ავუხსნათ, ეს არის აუდიო ჩანაწერი, სადაც ჩხარტიშვილი ბედუკაძე საუბრობენ ციხის კადრებთან დაკავშირებით, რომ ფული ამაში დახარჯა ჩხარტიშვილმა და რომ ამის მიზეზი იყო არა დამნაშავების დასჯა ან ვიღაცების გადარჩენა, არამედ ხელისუფლების დამხობა. აი, რა გითხრათ თქვენ ამ ჩანაწერმა? რისი დამადასტურებელი იყო ეს ყველაფერი თქვენთვის? დამადასტურებელი იყო იმის, რასაც ყოველთვის ამბობთ, რომ ეს იყო რუსეთის მიერ განხორციელებული სპეცოპერაცია, რომ მათ ვერ აინტერესებს საქართველო იყო მართლაც წარმატებული ქვეყანა, რომელიც სწრაფად ვითარდებოდა, რომელთან ყველა სტერეოტიპი რუსეთის და პოსტსაბჭოთა რომელიმე პოსტსაბჭოთა ქვეყანა შეიძლება დავიდეს წინ, ქვეყანა სწრაფად ვითარდებოდა, ახალი ქალაქები შენდებოდა, ყველა შურისვალი იყო. ნახეთ, ცელი შავი ზღვის პირეთი მოიაროთ, ეგეც მიახლოებით ეგეც სამაცველი ნახავთ, როგორც დასუმია, ვითარდებოდა ყველა ქალაქი და ჩალაცხავარია ჩვენ ვაშინგტონის გლაზიკი სპორტს, რომელიც იქნებოდა თავარი პორტი თელშავი ზღვის პირეთში. არ არის შემთხვევითი, რომ ლაზიკას ახსენებს ეს ჯოჯოხეთის მოცი მაშხალა ჩხარტიშვილი არაერთხელ. ლაზიკა რუსეთს ყველაზე მეტად აღიზიანებდა და იმიტომ ამ პორტის პროექტის მოკლა იყო მათი მთავარი ამოცანა. ამიტომ ეხა ეს საბო არ არის ფარული, რომ არ გაცხადებს. დიდი მადლობა ტევე პირველს, რო და მოდარ მელაძეს და ვინც გააკეთა ეს, რომ მოხდა ამ ყველაფრის გამოაშკარება. დიდი მადლობა იმ ხალხსაც ოცნების შიგნით, ვისაც გამოაქვს ეს ინფორმაცია. მე მინდა გითხრათ, რომ საბოლოო ჯამში მიუხედავად ისა, შეიძლება ზოგიერთი პროგრამის თამაში მონაწილეობს, მაგრამ ეხლა ამის გამოტანალი პატრიოტული ქმედება და ნამდვილად დასაფასებელია და ამ დღეებში გავიგებთ კიდევ ბევრად მეტ ახალსაც. იმიტომ რომ იშლებიან და ეხა ბოლომდე უნდა მივიყვანოთ ეს საქმე. რა შეიძლება იმას ივანიშ რაღაცა აპირებს კი, მაგრამ ჩვენც ვაპირებთ, ჩვენც ვებზადებით, ჩვენც მობილიზებულები ვართ და ეს ნახავთ ძალიან მაგარი. ბატონ მიხელ, ერთი არისთვის გამოიყენეს ჩხარტიშვილმა და ბედუკაძემ ეს ჩანაწერი, რასაც ადასტურებს ზოგადად ციხეებში არსებული ვითარება, თუმცა თქვენ შეგიძლიათ დღეს თქვათ და რაღაც მხრივ აღიაროთ, რომ ამიმართულებით ნამდვილად იყო პრობლემები მაშინ. როგორ არის ხო, მაგრამ ეხლა ორი და სხვადასხვა და გარვასხოდა, რა თქმა უნდა იყო. შენ ჩავებარეთ ქვეყანა, სადაც იყო კრიმინალი წარმოუდგენელი დონე, ხალხს ხოცავდნენ ქუჩებში, კრიმინალები ხოცავდნენ და მე ამ ინფორმაციის პირიქით გავწერე, რომ არა, ხალხს ხოცავდა საკაში ქუჩებში. ქუჩებში ხალხს ხოცავდნენ კრიმინალები, კაცები ხოცავდნენ, აუპატიურებდნენ და ისე ჩვენ შევხვეთ ახალი აპარატი, რომელიც იყო სრულიად გამოუცდელი, რა თქმა უნდა ამ აპარატმა ჩაიდინა შეცდომები, რა თქმა უნდა იყო დანაშაულებიც, მაგრამ ქვეყანა იყო უსაფრთხო. იყო ევროპის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა. ჩვენ გვავიწყდება ივანიშმა იმდენჯერ გვითხრა, რომ პატარა სოფელი ვართ, გვავიწყდება, რომ ჩვენ ვიყავით ევროპის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა და სოფლიოს პირველი რეფორმატორი. ამიტომ ამ სიტუაციაში როდესაც შეცდომები იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სხვა რაღაცას მოგერო, ლაპარაკობთ მასშტაბურ სპეცოპერაციებზე. ეხლა სანდრას აი ეხლა სანდრას ორგანოების ვაჭრობა შეიძლება იქნება, მაგას ვიცით, რომ იქნება რაღაცის ალბათ ხო ოდნავ მაინც ვაჭრობდა, ან ვიღაცას რაღაც აკუნეტდა, ოდნავ ხო მაინც აკუნეტდა, ხო? ამ ასეთ სტერეოტიპებს ავცხრებდნენ და უკაცრავად და ნაწილის საზოგადოების ჩვეულებრივად დააცურეს. მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენმა ხალხმა მიიღო გამოცდილება, მარტო საქართველოში კი არ ხდებოდა, ამერიკაში ჩაიდინეს იგივე რაღაცები რუსებმა და იქ გამოუვიდა. საქართველოს როგორ არ გამოვიდოდა, სოფლიოს არ ქონდა ამის გამოცდილება. ეხლა ყველას გვაქვს გამოცდილება, ამიტომ აი ეს თითელი ისტორია, მაგალითად გარეჯის ისტორია, სიმპტომებზე გაწული აღარ იმუშავა, იმიტომ რომ ხალხმა მიიღო გამოცდილება და ერთი და იგივე ოცალაფავს ორჯერ და სამჯერ ვერ აჭმევს ვერც ივანიშვილი და ვერც მისი პატრონები დაცხრობდნენ. გასაგებია, ბატონ მიხელ, აი 2012 წელს ამ კადრებმა რაღაც თავისი გადამწყვეტი როლი მაინც შეასრულა, ალბათ ამ მომრჩეველის ნაწილმა დაიჯერა. თქვენც კი ამბობთ, როგორ ფიქრობთ, აი ამ დღეების განმავლობაში, როდესაც არჩევნებამდე 5 დღე არის დარჩენილი, ხომ არ უნდა ველოდოთ რაიმე ახალს, აი უხეშად რომ თქვათ, რომ აი რამე ახალი გამოვარდება კიდე, რაც ასევე იმუშავებს ალბათ ამ მომრჩეველზე, აი ასეც უნდა ველოდოთ რამე სოცნების მხრიდან? აუცილებლად გამოაგდება რაღაც ჩანაწერებს, წყალს დამონტაჟებს, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რა მნიშვნელობა აქვს, ვინ ტელეფონში რა ილაპარაკა, ვის განლაგდა, ბოდიში ვინ ვისთან დაწვა, ამას რა მნიშვნელობა აქვს? საქართველოს ჩვენი შვილების ბედი და ჩვენი ქვეყნის ბედი. რა მნიშვნელობა აქვს, ვიღაცა ვიღაცას რაღაცას ადოვს? აი ეს რა თქმა უნდა, ეს არის ხვალი ბინძური ხალხია, ხოთა ივალიშვილი გააკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ სამაგიეროდ მეორეც ხო, მათივე წარმოადგენლები გამოდიან და ყვებიან ახალ სიმართლეს და შემდეგ დღეებში სერიალები გვექნება სიმართლების მოყოლის, რაც მე მესმის ყველა მხრიდან. ასე რომ მომიმალაგოთ პოპკორნი 31-მდე და 31-ში კიდე ეს ყველაფერი დავაცრუოთ, დავიწყოთ ქვეყნის განვითარება, ჩავკიდოთ ერთმანეთს.